მოგესალმებით, დღეს უბრუნდებით ჩვენს ბრძოლას და კიდევ ერთხელ პასუხობთ არალეგიტიმურ დე-ფაქტო პრეზიდენტს ყაველაშვილს და კიდევ ერთხელ მიუთითებთ გზას რუსული ხომალდისკენ. სამწუხაროდ, საქართველოს ეგრეთ წოდებული პრეზიდენტი არის მასხარა, გუშინ ივანიშვილის სათამაშოს მიერ გაკეთებული ვაჭრული შეთავაზება იყო კგბ-ს და სუსის დაგეგმილი ავანტიურა. ძლიერი საქართველოს წინააღმდეგ. დღევანდელი ეს ღონისძიება დაიგეგმა რამდენიმე დღის წინ. მოხდა პარტიის რეგიონალური ლიდერების ინფორმირება და თბილისში მოწვევა. ანონსი დაიგზავნა მედიაში და გატარდა შესაბამისი ღონისძიებები, რათა ჩვენ გაგვეხმოვანებინა პარტიის საბოლოო გადაწყვეტილება. მრავალკვირიანი მოლაპარაკების მცდელობების, კომუნიკაციის, თანამშრომლობის, იმედის პირობებში ჩვენ ეს გადაწყვეტილება მრავალგზის გადავავადეთ. დღეს ჩემს გვერდით დგანან ჩვენი თანამებრძოლები, რეგიონალური ხელმძღვანელები, ქალაქების თავმჯდომარეები, საკრებულოს დეპუტატები, ადამიანები, ვინც იბრძვიან ქართველი ხალხის ინტერესის დასაცავად ამ ქვეყანაში. სწორედ იმიტომ, რომ ხელი შეეშალათ ჩვენთვის, სწორედ იმიტომ, რომ ივანიშვილს და ქართულ ოცნებას ეშინია პროდასავლური ოპოზიციის ჩართვის ამ ბრძოლაში. ივანიშვილის პრეზიდენტმა გუშინ დადგა ის მასკარადი, რაც ჩვენ ვიხილეთ. სულტყუილად ძლიერი საქართველოს აქვს თავისი გეგმა. ძლიერ საქართველოს აქვს თავისი გზა, რომელიც ქართველი ხალხის, საქართველოს მოქალაქეების ინტერესებს ემსახურება და ამ გზიდან ვერავინ გადაგვიყვანს. განსაკუთრებით ქართული ოცნება, კგბ, სუსი და ივანიშვილის სათამაშო პრეზიდენტი. ბრძოლა ეს არის ერთადერთი გზა, რაც დღეს ჩვენ ივანიშვილის რუსული ოლიგარქიული რეჟიმის წინააღმდეგ გვაქვს. ეს არის ბრძოლა უკომპრომისო და დაუღალავი. ბრძოლა ყველა შესაძლო მიმართულებით და ყველა შესაძლო ველზე. ბრძოლა ქუჩაში, აქციებით, პროტესტით და დაუმორჩილებლობით. ბრძოლა საერთაშორისო ასპარესზე, არაღიარებით, სანქციებით და ქართული ოცნების რეჟიმის იზოლაციით. ბრძოლა არჩევნებში, მთელი საქართველოს მასშტაბით 3000 ახალი პროტესტის კერის გაჩენით. დაპირისპირებების ახალი კერის შექმნა ივანიშვილის წინააღმდეგ და პროტესტის ახალი ენერგიის მობილიზებით. საქართველოს თითოეულ მოქალაქეს ინტერესის დაცვა და ყველა ადამიანისთვის პროტესტის გამოხატვის უფლების მიცემა. ეს არის ჩვენი პოლიტიკოსების და პოლიტიკური პარტიების ვალდებულება და ამოცანა. დღეს კოალიცია ძლიერი საქართველო აკეთებს თავის განაცხადს. დღეს კოალიცია ძლიერი საქართველო ოფიციალურად და დეკლარირებულად იწყებს ბრძოლას საქართველოს თითოეული მოქალაქისთვის, თითოეული ადამიანის უფლებებისთვის, თითოეული ახალგაზრდის მომავლისთვის და თითოეული ხანდაზმულის კეთილდღეობისთვის. ჩვენ შევდივართ ბრძოლაში. ჩვენ შევდივართ დიქტატურის და რუსული რეჟიმის წინააღმდეგ კიდევ ერთ მთავარ ველზე. აქვე მინდა მიმართო პროდასავლურ ოპოზიციას. ჩვენ ერთიანი მიზანი გვაქვს. ეს არის რუსული რეჟიმის დასრულება. პატივს ვცემთ ყველა ოპოზიციური პარტიის არჩევას, თუმცა ჩვენ ვირჩევთ ბრძოლას. კიდევ ერთ დამატებით ველზე. რაც ჩვენი მთავარია, რაც ყველაზე მთავარია ჩვენთვის, პროევროპული ოპოზიციურ პარტიებს ერთი მიზანი გვაქვს: რეჟიმის დამარცხება. როგორც გამოჩნდა, სტრატეგია ავირჩიეთ განსხვავებული. ჩვენ ძლიერი საქართველო მზად ვართ სრული ჩართულობისთვის, სრული თანამონაწილეობისთვის, ისევე როგორც აქამდე ტოტალურად და სრული რესურსით ვიყოთ ჩართული პროტესტში და ქუჩის აქტივისტურ წინააღმდეგობაში. ჩვენი მხრიდან ეს ბრძოლა და პროტესტი გაძლიერდება. აქვე მზად ვართ და ვთავაზობთ პროდასავლურ ოპოზიციას გავაძლიეროთ ერთმანეთი ჩვენს ბრძოლებში. მზად ვართ ერთობისთვის პროდასავლურ ოპოზიციასთან და მზად ვართ კოალიციური მუშაობისთვის. დანაშაულია ამ არჩევნებს ადგილობრივ არჩევნებად იდენტიფიცირება. 4 ოქტომბერი არის დე-ფაქტო ხელისუფლების წინააღმდეგ დე-ფაქტო არჩევნებში ბრძოლა. ეს არის საქართველოს თითოეული მოქალაქის ინდივიდუალური პროცესი და განაჩენი რეჟიმისადმი. რეჟიმის წინააღმდეგ ჩვენი ბრძოლა ერთობლივი მოსაგებია. ჩვენ ამ ბრძოლაში არ ვაპირებთ არც ერთი გოჯი თავისუფლების დათმობას.
არც თბილისში და არც რეგიონებში. ჩვენ მზად ვართ ტოტალური წინააღმდეგობისთვის, ჩვენ მზად ვართ იმ ფიზიკური ანგარიშწორებისთვის, რასაც ქართული ოცნება ჩვენ წინააღმდეგ გააკეთებს, ჩვენ მზად ვართ იმ რეპრესიებისთვის, პატიმრობისთვის, რაც ჩვენ წინააღმდეგ შედგა. ჩვენ გვყავს ორი პოლიტიკური ლიდერი და ორი ძალიან მნიშვნელოვანი პოლიტიკური ფიგურა საპატიმროში. ესენი არიან მამუკა ხაზარაძე, ჩვენი კოალიციის თავმჯდომარე და ბადრი ჯაფარიძე, კოალიციის პოლიტსაბჭოს თავმჯდომარე. ასევე ვეფხია კასრაძე, პატრიოტი ქართველი და ვასილ კაძელაშვილი, ჩვენი მეგობარი. ჩვენ არ ვაპირებთ, მიუხედავად იმისა, რამდენი პოლიტპატიმარი შეემატოს პირველ რიგში ჩვენი გუნდიდან ამ ბრძოლის შეჩერებას, იმიტომ რომ პასუხი არის მარტივი და ნათელი. ეს ადამიანები იმიტომ სხედან საპატიმროებში, იმიტომ რომ იბრძოდნენ და იმიტომ რომ არ აპირებდნენ არანაირ დათმობას. De facto ხელისუფლებასთან, de facto არჩევნებში ბრძოლა გამოგვიცხადებია და პირველ რიგში გვაქვს თქვენი საზოგადოების იმედი. მე მაქვს აქ მდგომი საქართველოს წარმომადგენლობის იმედი. აქ დგანან ადამიანები თითოეული ქალაქიდან, რომლებიც ამ წლების განმავლობაში არასდროს უკან არ დაუხევიათ. იბრძვიან ყველაზე რთულ რეგიონებში და რაიონებში. იქ სადაც იბრძვის სუსი, KGB და რუსული რეჟიმი. ბრძოლა გაგრძელდება ბოლომდე და ჩვენი ერთობის შემთხვევაში ეს ბრძოლა დასრულდება გამარჯვებით. მადლობა. მე მინდა სიტყვა გადავცე ალეკო ელისაშვილს, პარტია მოქალაქეების ლიდერს და მოგმართოს იმ სიტყვით, რომელიც ხშირად არის ძალიან მამოტივირებელი მათ შორის ჩვენს კოალიციაში. ალეკო, გთხოვ. გამარჯობა, მოგესალმებით ელ საქართველოს მივესალმები. დღეიდან უკვე დეკლარირებულად და ოფიციალურად კოალიცია ლელო ძლიერი საქართველოს შედის საარჩევნო ბრძოლაში. არა არჩევნებში უბრალოდ, არამედ საარჩევნო ბრძოლაში. და ჩვენ ძალიან კარგად გვაქვს გააზრებული რა პროცესში შევდივართ. ეს არის პროცესი, ეს არის ბრძოლა საქართველოსთვის, თითოეული მოქალაქისთვის, თითოეული ახალგაზრდის მომავლისთვის, თითოეული ხანდაზმულის კეთილდღეობისთვის, თითოეული ადამიანის უფლებისთვის. ჩვენ როგორც პასუხისგებლიან პოლიტიკურ კოალიციას უბრალოდ უფლება არ გვაქვს. უფლება არ გვაქვს ამ ბრძოლას გავექცეთ და ბრძოლაში მივატოვოთ საქართველოს მოსახლეობა და მივატოვოთ მოქალაქეები. არა, ჩვენ შევდივართ ბრძოლაში და ჩვენ ვაპირებთ ძალიან ძლიერ წინააღმდეგობას. ამ რუსულ რეჟიმს, ამ მოღალატეების მმართველობასაც ზუსტად ის უნდა, რომ ჩვენ გავეცალოთ ასე წინააღმდეგობის გარეშე და ესე უბრალოდ პირდაპირ დაუთმოთ თითოეული სოფელი, თითოეული საარჩევნო უბანი, თითოეული მუნიციპალიტეტი, დაბა, ქალაქი. ეს უნდათ, რომ უბრალოდ წინააღმდეგობის გარეშე გადაიფორმონ მთელი საქართველო და გაამყარონ ეს ამაზრზენი ავტორიტარიზმი და დიქტატურა. მაგრამ ჩვენ თავს ამის უფლებას არ ვაძლევთ. ამის ფუფუნების უფლებას არ მივცემთ ამ გაყიდულ, ამ სულ გაყიდულ ქართველებს და ჩვენ შევდივართ ბრძოლაში. ჩვენი წინაპრები როგორ იქცეოდნენ ყველაზე უთანასწორო ბრძოლაშიც კი ისინი ტერზურგს არ აჩვენებდნენ. ისინი არ ყრიდნენ ფარხმალს. ისინი შედიოდნენ და ყველაზე განწირულ ბრძოლებშიც იმარჯვებდნენ. აი ამას ვაპირებთ ზუსტად ჩვენ. ისინი ჩვენი წინაპრები იბრძოდნენ ხოლმე თავგანწირვით, შეუპოვრად და ბოლომდე. ჩვენ მათი შთამომავლები ზუსტად ამას ვაპირებთ. ვიბრძოლოთ თავგანწირვით, ვიბრძოლოთ შეუპოვრად და ვიბრძოლოთ ბოლომდე. და ყველას და ბოლოს, მე მინდა ყველას, ვისაც გული გერჩით. უბრალოდ სახში წამოწოლო და შორიდან ყურება კი არ გინდათ. იმის თუ როგორ კარგავთ ქვეყანას. ვისაც გული გერჩით, ჩვენ გვერდზე დადექით, პარტიულობის და ყველაფრის მიუხედავად და ერთად გავუმართოთ ეს ბრძოლა, სადაც დარწმუნებული ვარ, გავიმარჯვებთ სახელოვნად. Așa თქვენი ისმენით კოალიცია ძლიერი საქართველოს პოლიტიკურ განაცხადს მამუკა ხაზარაძის და ბადრი ჯაფარიძის პოლიტიკური გუნდი ოფიციალურად იწყებს ბრძოლას საარჩევნოდ.